განცხადება, რომლითაც საოკუპაციო რეჟიმი მის მთავარ მიზანს ეთნიკურ წმენდას ადასტურებს, ასე აფასებს ოფიციალური თბილისი ლეონიდ თიბილოვის გუშინდელ გადაწყვეტილებას. ვაშაძის უწყება ჟენევის დისკუსიების მონაწილეებს მოუწოდებს სასწრაფოდ განიხილონ ცხინვალის საოკუპაციო რეჟიმის გადაწყვეტილება, ქართული სოფლების განადგურების შესახებ და მოსკოვს მიღებული გადაწყვეტილება შეაცვლებინონ. შეგახსენებთ, რომ განცხადება გუშინ ლეონიდ თიბილოვმა გააკეთა. ეს ადგილები არ იქნება გამოყენებული საცხოვრებლად, ამიტომ მათი შენარჩუნება აზრს კარგავს. სოფლები უნდა გავასუფთავოთ, ნანგრევების ადგილზე კი სამრეწველო სიმძლავრეები უნდა განვავითაროთ, განაცხადა გუშინ თიბილოვმა იმ ქართულ სოფლებზე, რომლებიც 2008 წლის ომის შედეგად გადარჩა.